მოგესალმებით, მე ჟურნალისტი ნათია სონღუაშვილი ვარ, გამოშვებაში ნახავთ. თავდაცვის პროექტი ჯარის ბანაკი იწყება. ქვეყნის მასშტაბით ერთიანი ეროვნული გამოცდები მიმდინარეობს. თავდაცვის სამინისტროს ახალი პროექტი ჯარის ბანაკი იხსნება ღონისძიება კოჯორში გიორგი ანწუხელიძის სახელობის სერჟანტთა აკადემიაში იწყება, რომელსაც პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. Albatonebo, dabatonebo. Ktovcu tiri dumilit, pati vimivagot sakartolos ertianobisatvis brzolis dros, da samsakhurebri movaleobis shesulebis dros, daghupulta khsovnas. Madlobt. მოგესალმებით ყველას, ჩემო ძვირფასო მეგობრებო. Მე მინდა განსაკუთრებული პატივისცემით მივესალმო ჩვენს საამაყო ახალგაზრდობას, ჩვენს ჯარს, ჩვენს სამხედროებს მინდა მივესალმო, ჩვენი საპატრიარქო წარმომადგენლებს მინდა მივესალმო დიდი პატივისცემით. მოგესალმებით, რომ ჩვენ დავიწყეთ მასშტაბური პროექტი, ჯარის ბანაკის პროექტი, რომელიც ფიქრობ ძალიან ბევრ ახალგაზრდა ჩვენს შვილებს მომავალთაობას დააინტერესებს. Ამ პროექტის მიმართ ინტერესი თავიდანვე ძალიან მაღალი იყო, როცა ჩვენ დავიწყეთ ამ პროექტზე მუშაობა. Ეს პროექტი ხორციელდება ორი სამინისტროს ჩართულობით, თავდაცვის და განათლების სამინისტროს ჩართულობით და მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი წამოწყება. მოგესალმებით, რომ ეს ბანაკი წელს პირველად იმართება, ჩვენ დავიწყეთ ერთი კვირისთან დაახლოებით. Სულ ჯამში 800 მოსწავლე მიიღებს მონაწილეობას ამ ბანაკში. Თითოეულ როტაციაში 100 მოსწავლე მიიღებს მონაწილეობას დაახლოებით. Და აგვისტოს ბოლოს დასრულდება აღნიშნული პროექტი. Მე მინდა რამდენიმე სიტყვით მოგმართოთ ჩემო ძვირფასო ახალგაზრდებო. Ჯარის მნიშვნელობა და ზოგადად ჩვენი საამაყო ჯარის როლი ჩვენი საზოგადოების განვითარების საქმეში ძალიან დიდია. Მიმაჩნია, რომ აუცილებელია ჩვენი ახალგაზრდების ჩართულობა თავიდანვე სკოლებიდან. ის კი არა, ბაღებშიც უნდა შევიტანოთ სწავლება, მეტი ინფორმაცია უნდა შევიტანოთ, რომ გაიზარდოს ინფორმირებულობა და ცნობიერება ამაღდეს ახალგაზრდებში. გაიგონ თავად, თუ როგორ იმართება ჯარი, თავად გექნება თქვენ ეს უნიკალური შანსი, რომ გაეცნოთ სამხედრო საქმიანობას, მიიღოთ მონაწილეობა. Ამით ჩვენ ხელს შეუწყობთ ერთის მხრივ ზოგადად ინტერესის გაზდას ჯარის მიმართ. თქვენ პირადად შეხვდებით ჩვენი ომების მონაწილე გმირ ჯარისკაცებს, ცოცხალ გმირებს შეხვდებით, რომლებიც თავად მოგიყვებიან ჩვენი ჯარის საგმირო საქმეებს, არამხოლოდ
ჩვენ სარსულში ჩადენ საგმირო საქმეებს, არამედ ჩვენ საწმუხოში, სულ რამდენიმე წლის წინ მომხდარ საგმირო საქმეებს. ამას გარდა მიუმაჩნია, რომ ეს ბანაკი ხელ შეუწყო ზოგადად ჩვენს ახალგაზრდებში ჯანსაღის სწორი ღირებულებების პოპულარიზაციას. დღევანდელ მსოფლიოში და დღეს ბუნებრივია საქართველო არის ამ გლობალიზაციის ნაწილი, ძალიან ბევრი სასტური არის ჩვენი ახალგაზრდებისთვის. ამიტომ ახალგაზრდა სჭირდება თავიდანვე სწორი ორიენტირების განსაზღვრა. ამ პროცესში რა თქმა უნდა ჩვენი სახელმწიფოს როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა ოჯახი, თავდაპირველად ოჯახი და შემდეგ სახელმწიფო, ვინაიდან თქვენ დიდ დროს უთმობთ სკოლაში ყოფნას, რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი არის განათლების სამინისტროს ჩართულობა და მათი როლი და თავიდანვე პირველივე დღეებიდან მათი ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ამას გარდა მიმაჩნია, რომ ზოგადად ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაცია, სწორი ღირებულების, ოჯახის ღირებულებების პოპულარიზაცია უნდა დაიწყოს ჩვენ ბაღებიდან, სკოლებიდან. ჩვენ უკვე რამდენიმე ხნის წინ შევიტანეთ სამხედრო სწავლება, მე ასე ვიტყოდი, თავდაცვა უსაფრთხოება სკოლებში, რაც მიმაჩნია, რომ ძალიან მნიშვნელოვანი გაზრდილება იყო. დღითი დღე იზრდება ინტერესი, მე ვიცი გადმოცემით ძალიან ბევრი მოსწავლეებისგან, რომ ინტერესი არის ძალიან დიდი და ჩვენ ეს პროექტი უნდა გავაფართოვოთ. ეტაპობრივად უნდა შევიდეთ ყველა სკოლაში და ბაღებშიც აუცილებელია ამ ელემენტის შეტანა. ასევე რატომ არის მნიშვნელოვანი დღევანდელი დღე და ჯარის ბანაკის მნიშვნელობაც კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო. ჩვენ სწორედ როგორც აღვნიშნეთ, სწორი ორიენტირები უნდა გამოსაზღვროთ ჩვენს მომავალ თაობას. მიმაჩნია ეს პროექტი და ეს ამ ბანაკში თქვენი ჩართულობა, გარდა იმისა, რომ თქვენ მოგცემ საშუალებას თავად მიიღოთ მონაწილეობა ძალიან ბევრ საინტერესო საქმიანობაში, სამხედრო საქმეს გაეცნოთ, მათ შორის ალბათ საცხრილ მომზადებაშიც მიიღებენ მონაწილეობას, გარკვეული ტრენინგებს გაივლიან. ამას გარდა მნიშვნელოვანი არის გავზარდოთ ჩვენ ზოგადად პატრიოტიზმის, პატრიოტული სულისკვეთება ჩვენს ახალგაზრდებში. მეტი ინფორმაცია არის საჭირო ამისთვის, ამ მიზნით. უნდა ვაჩვენოთ განსხვავება ჩვენს ახალგაზრდებს. და მიმაჩნია, რომ რა თქმა უნდა ზოგადად არამხოლოდ ოჯახის როლი, არამედ განათლების სამინისტროს, ჯარის, ეკლესიის როლი თქვენს აღზრდაში, თქვენთვის სწორი ორიენტირების განსაზღვრაში არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაგიხადოთ ყველას თქვენი ინტერესისთვის, თქვენი მონაწილეობისთვის ჯარის ბანაკში. მე მიმაჩნია, რომ ეს იქნება ძალიან წარმატებული პროექტი. ჩვენ ეს პროექტი უნდა გავაფართოვოთ, წელს დავიწყეთ 800 მოსავლით, მაგრამ მიმაჩნია, რომ რამდენიმე 1000 ახალგაზრდა მოიყვანოთ ჯარში. ასევე მინდა რამდენიმე სიტყვით გითხრათ, რომ ჩვენ შევიმუშავეთ ძალიან კარგი, მიმაჩნია, ახალი კოდექსი, თავის კოდექსი, რომელსაც პარლამენტი უახლოეს დღეებში დაამტკიცებს, მიიღებს. ჩვენ დავარეგულირეთ მათ შორის წვეამდელთა სამსახურის ახალი პირობები, რომელიც ძალიან მოქნილი იქნება, ძალიან პოპულარული იქნება ახალგაზრდებში. მინიმუმ 6-თვიანი პროგრამები იქნება, მინიმუმ 6-თვიანი, ასევე იქნება 8-თვიანი, 10-თვიანი, 11-თვიანი, იმის და მიხედვით ვის რა ინტერესი აქვს. და ასევე სტუდენტებისთვის ჩვენ მოვიფიქრეთ ახალი გამოსავალი, რაც გულისხმობს შემდეგს, რომ სტუდენტი, რომელიც ჩაერთვება ამ ახალ პროგრამაში, ასე ვთქვათ, და წელიწადში ერთი თვე დაჰყობს, გაატარებს დროს და მიიღებს მონაწილეობას ჯარში 4 წლის თავზე, ან 4 თვის დასრულების შემდეგ მას ჩაეთვლება სამხედრო სამსახური მოხდილად. აი ეს მინდოდა მეთქვა თქვენთვის, მე მინდა ყველა ადამიანს, ვინც ჩართულია ამ პროექტის მოზრდებაში, ბატონ მინისტრს ჩუვაშერ ვოჭულაძეს, ბატონ გიორგი ამილახვარს, ჩვენ სამხედროებს ყველას მადლობა გადაუხადო, ჩვენ საპატრიარქოს მინდა მადლობა გადაუხადო. ვიცი რომ ძალიან საინტერესო დისკუსიები გაიმართება ყოველ საღამოს, მე თვითონ დამბადებ ზემონებით მე ჩავერთვები, მიმაჩნია რომ აუცილებელია რაც დისკუსია გაიმართოს, ნებისმიერ კითხვაზე უნდა გაეცეს პასუხი ჩვენს ახალგაზრდობას და კიდევ ერთხელ გილოცავთ ამ პროექტის დაწყებას და გისურვებთ წარმატებებს. თქვენ ეკუთვნით ჩვენი ქვეყანა და ჩვენი მომავალი. ჩვენი მომავალი არის თქვენს ხელში, ამიტომ ჩვენ უნდა გავაკეთოთ მაქსიმუმი, რომ ხელი შეგიწყოთ მაქსიმალურად თქვენ სწორის განვითარებაში, სწორ აღზრდაში და რაც თავარია თქვენი მიზნების მიღწევაში. დიდი მადლობა. მადლობა ბატონო პრემიერ-მინისტრო, მივესალმები ჩემს კოლეგას,
Paton Gheorghis, ta madloba minda gada uxado, patono generlebo, miuesame bisam khedromosam sahureps, chuen sapatriarkos sarmamadgenlebs, aseve minda madloba gada uxado mat im chartulobistvis, rats gamoichines am proektis mimart. Da mogisamebit tkuen, chuenu akhalgazrdebo, chuenu shvillebo. Ეს პროექტი გარდა იმისა, რომ სახელმწიფო მნიშვნელობის არის, ეს არის ჩვენი სიამაყე და მე მინდა ცალკე გადავუხადო ამისთვის. Მადლობა ბატონ პრემიერ-მინისტრს ამ ხარდაჭერისთვის, რაც მან გამოხატა არა მხოლოდ ამ კონკრეტული პროექტის მიმართ, არამედ კომპლექსურად ჩვენ თუ შევაფასებთ იმას, რაც მოხდა ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში, ის რომ დავიწყეთ კადეტთა კორპუსის მშენებლობა აღმოსავლეთ საქართველოში. Რაც არის ძალიან წარმატებული პროექტი, იცით თქვენ რომ ჩვენ გვაქვს კადეტთა სასწავლებელი ქუთაისში, ჩვენი სკოლის სასწავლებლის დამთავრებული ბავშვები აბარებენ უმაღლეს ქულებით უმაღლეს სასწავლებლებში. ძალიან გამორჩეულები არიან. ერთის მხრივ ჩვენ ვიღებთ განათლებულ და მე მინდა ცალკე დავყო ცოდნა და განათლება და ამ შემთხვევაში თქვენ ცოდნასაც იღებთ, რასაც თქვათ განათლების ფარგლებში ვერ მიიღებდით. Და ვიღებთ სამხედრო და პატრიოტული სულისკვეთების ახალგაზრდებს და სწორედ ეს არის იმ კომპლექსურობის ნაწილი, რასაც ქვია ბანაკი. ჩვენი მიზანი, ჩვენი სამიზნე, ასე ვთქვათ, კარგი გაგებით თუ შეიძლება ვთქვათ, არის ერთ-ერთი ისიც, რომ ჯარის პოპულარიზაცია, რა თქმა უნდა, და აღზარდოთ პატრიოტული სულისკვეთების თაობა. Და ამ კომპლექსურობაში, რაც მე ახლა ჩამოვთვალე, გარდა ამისა, რა თქმა უნდა, ბატონო პრემიერმა აღნიშნა ის საგანი, რაც შევიტანეთ ჩვენ განათლებაში და კიდევ უფრო გავაფართოვებთ, იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ჩვენ მივიღებთ იმ შედეგს, რომ ასე ვთქვათ, დღევანდელი ტექნოლოგიების ეპოქაში არ დავკარგოთ ის ღირებულებები, რაც გვაქვს ჩვენ, შევინარჩუნოთ, კიდევ უფრო გავაღვივოთ. Rame tu amaze dgas chveni samshoblo, amaze unda idges tkueni ojakhebi da chven autsrebot miwaghtsebt am mizans. Me minda kidev ertkhel madloba gadagikhadot, gisurot tsarmateba, rogorc ag gatarebul drois monakvetshi, aseve pira tskhovrebashi da kidev ertkhel minda aughnishno rom im tsodnasats ak miigebt, rasats tkuen ak miigebt, imas svagan ver miigebdit da soled es aris is rats shiausebs tkuens ganatlebas. Ამის დროს გაქვთ, ჩვენ შევქმენით კარგი პირობები, ეხლა ვსწავლოთ მაგალითებზეც, რაღაც ხარვიზები, რა თქმა უნდა, იქნება და კიდევ უფრო გამოვასწორებთ, დავხვეწავთ, ხალხს დავამატებთ, მეტ რესურსს მიმართავთ. ასე რომ მადლობა თქვენ, ვინც დაინტერესდით ამ პროექტით. თქვენს, რა თქმა უნდა, უკვე ხართ ჩვენი პოპულარიზაციის ნაწილი, თქვენს გაიტანთ იმას, თუ როგორ ცხოვრობს ჯარი ყოველდღიურობაში. Rato არის აუცილებელი თქვათ ყველა ახალგაზრდასთვის, რომ შეხება კონდეს კიდა ამასთან სხვა პატრიოტულ პროექტებთან და ასე ვთქვათ, თქვენ გახდით ახლა ჩვენი ნაწილი და სახელმწიფოს სადარაჯოში ჩადექით, ჩათვალეთ ამ პროექტის მერე და რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტი ინტერესი გამოჩნდება თქვენში და თქვენ ამ ინტერესს გავრცელებთ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონ პრემიერ-მინისტრ ხარდაჭერისთვის, განათლების მინისტრ საპატრიარქოს ჩართული იყო და იქნება, რა თქმა უნდა, ამ პროექტში და ერთ-ერთი ინიციატორიც იყო და ჩვენ ერთად გავიარეთ, თუ როგორ შეიძლება და სრულყოფილი ყოფილიყო ეს პროექტი და რა თქმა უნდა სამხედრო მოსამსახურეებს. დიდი მადლობა. მოგესალმებით, ბატონო პრემიერ-მინისტრო. მიესალმები ჩემს კოლეგას, თავდაცვის მინისტრს, ბატონო გენერლებო, თავდაცვის ძალების წარმომადგენლებო, მიესალმები საპატრიარქოს წარმომადგენლებს და რა თქმა უნდა ჩვენს მთავარ მონაწილეებს, ჯარის ბანაკის მონაწილეებს, ყველას გულითადათ მინდა მოგესალმოთ. პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო თავდაცვის სამინისტროს ამ პროექტისთვის, ამ თანამშრომლობისთვის. ბუნებრივია, ეს ჩვენთვის არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება. ბატონო პრემიერო, ორი სიტყვით მინდა შევეხო იმ საკითხს, რომელიც თქვენი დავალება არის და არის უმნიშვნელოვანესი. განათლების და მეცნიერების სამინისტრო აქტიურად დაიწყო მუშაობა სასწავლო გეგმის გადახედვის, გაუმჯობესების იმ კუთხით, რომ უფრო
მკვეთრად და კარგად იყოს გამოტანილი ისეთი მიმართულებები, როგორიც არის საქართველოს ისტორია, როგორიც არის საეკლესიო ისტორია, სადაც არის პატრიოტული სულისკვეთება, სადაც არის იმ ჩვენ გმირებზე გადმოცემული ამბები, ვინაიდან მიგვაჩნია, რომ ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საწყისი და საფუძველი იმ სხვა საგნებთან ერთად, რომელიც საბოლოო ჯამში გვაყალიბებს ჩვენ იმ ადამიანებად, იმ სულისკვეთების პატრიოტებად, რომელიც ყველას გვინდა, რომ ყავდეს ჩვენი შვილები და დარწმუნებული ვარ, ეს ბავშვები და არა მხოლოდ ეს ბავშვები, ასევე სხვა ბევრი, ვინც ამ პროგრამის ფარგლებშია ჩართული, მიიღებენ შესაბამის სულისკვეთებას. აქვე გეტყვით იმასაც, რომ მუშაობთ აქტიურად სხვადასხვა პროგრამებზე, როგორც თავდაცვის სამინისტროსთან, ასევე სხვა უწყებებთან ერთად, რომ კიდე უფრო მეტი ასეთი სახის პროექტი შევთავაზოთ, როგორც სტუდენტებს, ასევე ჩვენს ახალგაზრდებს. ეს პროგრამაც შექმნილია და აქვს როგორც საგანმანათლებლო, ასევე შემეცნებითი, მათ შორის სათავგადასავლო საწყისები და ბუნებრივია ხაზს უსვამს ჯარის თავდაცვის ძალების მნიშვნელობას და თქვენ ახსენეთ და ეს არის ალბათ ძალიან სასარგებლო რამ, როდესაც ბავშვები ცოცხალ გმირებს თავად გაესაუბრებიან და ასევე მოისმენენ ჩვენი გარდაცვლილი გმირების ისტორიას, თუ როგორ შესწირეს მათ თავიანთ ქვეყანას. ამიტომ მადლობა მინდა თქვენ პირადად გადაგიხადოთ კიდევ ერთხელ თავდაცვის სამინისტროს, საპატრიარქოს, რომელიც ჩართული ამ პროექტში და მასთან ერთად ასევე გეგმავთ ჩვენ სხვადასხვა საგანმანათლებლო პროექტებს და ამ კუთხით ბუნებრივია ჩვენი სამინისტრო მუშაობს და კიდევ უფრო აქტიურად გააგრძელებს მუშაობას. წარმატება მინდა გისურვოთ ყველას. დიდი მადლობა. ჯარის ბანაკი დაიწყო უსმენდით პრემიერს, თავდაცვისა და განათლების მინისტრებს. პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარემ სოციალურ ქსელში განცხადება გამოაქვეყნა ირაკლი კობახიძე პრიგოჟინის ამბოხზე ოპოზიციის რეაქციებზე წერს. კობახიძის შეფასებით კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ კოლექტიური ნაცმოძრაობა ომისა და ღალატის პარტიაა, რომლის მიზანია გამოიყენოს ნებისმიერი საბაბი საქართველოში მეორე ფრონტის გასახსნელად. პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარის განცხადებით მართველი გუნდის პრინციპული პოზიციაა, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა მხოლოდ მშვიდობიანი გზით უნდა აღდგეს. პროგოჟინის ამბოხებიდან კვირაზე მეტი გავიდა და ემოციების ჩაცხრომის ფონზე კიდევ ერთხელ მინდა შევაფასო ოპოზიციის რეაქცია ეგრეთ წოდებულ ბახმუტის ხორცაკების ავტორის ერთდღიან ავანტიურაზე. საზოგადოებას კიდევ ერთხელ შევახსენებ, რომ იმ დღეს ჩვენ დილიდან მოვუწოდეთ ოპოზიციას მშვიდად დაკვირვებოდნენ მოვლენებს, თუმცა რადიკალურმა ოპოზიციამ ჩვენ ირჩევა ყურად არიღო. ყველას გვახსოვს, როგორ გულშემატკივრობდა კოლექტიური ნაცმოძრაობა პრიგოჟინს, როგორ უძღვნიდა მას შეძახილებსა და ლექსებს, როგორ გეგმავდა პროგოჟინის წარმატების კვალდაკვალ არამხოლოდ აფხაზეთსა და ცხინვალში ტანკებით შესვლას, არამედ სოჭის აღებასაც და ასე შემდეგ. მთელ ამ ისტორიაში მთავარი ის არაა, რომ კოლექტიურმა ნაცმოძრაობამ მოვლენების სათანადოდ ვერ გააანალიზა. მთავარი არც ისაა, რომ ისინი ამ შემთხვევაშიც მთლიანად გარე კოორდინაციით მოქმედებდნენ და ხელისუფლებას ერთსა და იმავე აბსურდულ მოთხოვნას უყენებდნენ. მთავარი არც მათი აჟიტირების მორალური მხარე და ის ფაქტია, რომ კოლექტიურმა ნაცმოძრაობამ უკრაინელების ხორცაკების ავტორის წარმატებაში საკუთარი შანსი დაინახა. ჯინის ამბოხებაზე რადიკალური ოპოზიციის რეაქციაში ყველაზე ნიშანდობლივი მეორე ფრონტისკენ მათი ლტოლვის მორიგი დემონსტრირება იყო. ისინი ვერ მალავდნენ, რომ შესაბამისი ბერკეტი, რომ ჰქონოდათ, გამოიყენებდნენ პირველივე შანს აფხაზეთსა და ცხინვალში ტანკებით შესასვლელად. კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ კოლექტიური ნაცმოძრაობა არის ომისა და ღალატის პარტია, რომლის მიზანია გამოიყენოს ნებისმიერი საბაბი საქართველოში მეორე ფრონტის გასახსნელად. ბუნებრივია, კოლექტიური ნაცმოძრაობა ამ განცხადებებს შემთხვევით არაკეთებდა და ისინი ამ შემთხვევაშიც დავალებებით მოქმედებდნენ. მათი პატრონების უმთავრესი მიზანია მიაღწიონ მეორე ფრონტს და მეორე, არანაკლებ მნიშვნელოვანი მიზანია მაქსიმალურად შეუშალონ ხელი ნდობის აღდგენას ქართველებსა და აფხაზებს, ქართველებსა და ოსებს შორის. ამასთან დაკავშირებით მართველი პარტიის სახელით კიდევ ერთხელ გვინდა მკაფიოდ განვაცხადოთ: ჩვენი პრინციპული პოზიციაა, რომ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობა მხოლოდ მშვიდობიანი გზით უნდა აღდგეს. ჩვენ გვჭირდება არა მხოლოდ აფხაზეთისა და სამაჩაბლოს დაბრუნება ერთიან
საქართველოში, არამედ გვჭირდება ჩვენს აფხაზ და ოს ძმებთან და დებთან ნდობის აღდგენაც. ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას ჩვენთვის ნამდვილი ღირებულება მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება ჰქონდეს. შეგახსენებთ, რომ მეორე ფრონტის პირობებში ჩვენ მოგვიწევდა ომი არამხოლოდ საოკუპაციო ძალებთან, არამედ აფხაზებთან და ოსებთანაც, რაც არცერთ შემთხვევაში არ უნდა დავუშვათ. დაუშვებელია ქართველებმა და აფხაზებმა, ქართველებმა და ოსებმა ერთმანეთის სისხლი კიდევ ერთხელ დაღვარონ. ეს იქნებოდა უდიდესი დანაშაული მომავალი თაობების წინაშე. ვისი ფიქრიც აქეთკენ არის მიმართული, მას ან უკიდურესი არაკეთილგონიერება, ან საქართველოს მტრობა ამოძრავებს. მჯერა, რომ საქართველო აუცილებლად გამთლიანდება, რისთვისაც ჩვენს ქვეყანას არა მეორე ფრონტი, არამედ პრაგმატული და რაციონალური სამშვიდობო პოლიტიკა, არა ქართველებსა და აფხაზებს, ქართველებსა და ოსებს შორის ნდობის კიდევ ერთხელ შერყევა, არამედ ნდობის აღდგენა ესაჭიროება. ჩვენ გვჭირდება არა ომი ერთმანეთთან, არამედ ერთმანეთის მხარდამხარ ზრუნვა ერთიანი წარმატებული სახელმწიფოს ასაშენებლად. Parlamentul საარჩევნო კოდექსზე პრეზიდენტის ვეტოს განიხილავს, რიგ გარეშე სხდომა იწყება მანამდე კი სალომე ზურაბიშვილის მოტივირებულ შენიშვნებზე იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე იმსჯელეს. Კომიტეტმა პრეზიდენტის შენიშვნები არ გაიზიარა. Როგორია მხარეთა პოზიციები, შეფასებებს სოფო ბერიძე, გაგვაცნობს. Ხელისუფლების ოპონენტები მიიჩნევენ, რომ პარლამენტის მიერ მიღებული კანონი ეწინააღმდეგება 12 რეკომენდაციას, შარლ მიშელის დოკუმენტს და ისინი ამტკიცებენ, რომ ამ შემთხვევაში მართველი პარტიის მიზანი არის ის, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე ემორჩილებოდეს სწორედ სახელისუფლებო პარტიას. ამ დროს კი ქართული ოცნება ამბობს, რომ საქართველოს პრეზიდენტის მიერ მოტივირებული შენიშვნები აღნიშნულ კანონთან დაკავშირებით წინააღმდეგობაში მოდის დემოკრატიის პრინციპთან და სწორედ წინააღმდეგობაში მოდის ცენტრალური საარჩევნო კომისიის დამოუკიდებელი ფუნქციონირების პრინციპთან. ასევე ქართული ოცნების ლიდერების მხრიდან ითქვა ისიც, რომ პრეზიდენტის მიერ წარმოდგენილი ცვლილებები არ ეფუძნება საერთაშორისო ევროპულ პრაქტიკას, რომ ის არ არის რეალურად მოტივირებული და არგუმენტირებული, და ასევე ისინი საუბრობენ იმის თაობაზე, რომ თუკი გაზიარებული იქნება პრეზიდენტის მოტივირებული შენიშვნები, ეს ქვეყანაში პოლარიზაციას კიდევ უფრო გაღრმავებს. Სამწუხაროა, რომ ჩვენ ვერ მოვისმინეთ ვერცერთი დემოკრატიული ქვეყნის გამოცდილების შესახებ, თუ რომელი ქვეყნის გამოცდილებას დაეფუძნა პრეზიდენტი მის შენიშვნებში. დაეყრნო თუ არა ევროკავშირის წევრი ქვეყნების გამოცდილებას. Ვინაიდან თუ კი ასეთი გამოცდილება ევროკავშირის წევრი ქვეყნების გამოცდილება იქნებოდა გათვალისწინებული მის მხრიდან, ასეთი სახის შენიშვნები არ იქნებოდა წარმოდგენილი, ვინაიდან არცერთი დემოკრატიული სახელმწიფო, მათ შორის ევროკავშირის ქვეყნები, არ იცნობენ მიდგომას და პრინციპს, რომ ასეთი მაღალი რანგის თანამდებობის პირების არჩევა ხდებოდეს 6 თვეში ერთხელ. პრეზიდენტმა წარმოადგინა შენიშვნები, რომელსაც რთულად თუ დავარქვათ მოტივირებულს, რადგანაც ის უფრო სუბიექტური შეხედულებების საზოგადოებისთვის გაზიარებას გულისხმობს, ვიდრე შენიშვნებზე რაიმე სახის, ასე ვთქვათ, მოტივირებულ პრინციპებს. წესი, რომელიც დღემდე მოქმედებდა და რომელმაც რეალურად დროში ვერ იმუშავა საზოგადოებამდე კარგად დაინახა, ის საჭიროა შეიცვალოს სწორი, მოქნილი და ევროპული დემოკრატია, ევროპულ დემოკრატიასთან დაახლოებული წესით. ოცნების მიერ საარჩევნო კოდექსში შეტანილი ბოლო ცვლილებები ეწინააღმდეგება საქართველოს ინტერესებს, ეწინააღმდეგება ევროკავშირის მიერ მოცემულ 12 რეკომენდაციას, ეწინააღმდეგება ვენეციის და ეუთოს რეკომენდაციებს, თუ როგორ უნდა იყოს აწყობილი და მოწყობილი ჩვენი საარჩევნო ადმინისტრაცია, ეწინააღმდეგება შარლ მიშელის შეთანხმებას, რომელსაც ოცნებამაც მოაწერა ხელი, და ეწინააღმდეგება იმ კანონს, რომელიც ოცნების მონაწილეობით იქნა მიღებული წელიწადნახევრის წინ. და რატომ ხდება ეს ყველაფერი? იმიტომ, რომ ოცნებამ საბოლოოდ გადაწყვიტა, რომ მის გარდა ამ ქვეყანაში არავის არაფერი არ კითხოს. ამაზე უარის თქმა საბოლოო ჯამში ნიშნავს იმას, რომ ქართულ ოცნებას ნებისმიერ დროს შეეწყოს მისთვის სასურველი ცესკოს თავმჯდომარის დანიშნა, და ასევე ნიშნავს იმას, რომ დღევანდელი თავმჯდომარე რო იყოს, ის იყოს არა ოპოზიციის მიერ კონსენსუსით არჩეული, თუნდაც მინიმალურად, არამედ ერთპიროვნულად ქართული ოცნების, რაც თავისთავად ცხადია გამოსაყენებელი გახდება არჩევნების მიმდინარეობის დროს.
Parlamentul Rigareșe, plenarul Ischtoma, cu Gaihsna, s-a dreptat în Ischtoma, ze martuli partia Gegmaus Rom, președintis Veto Dadzlios, kida Erthal Getkoit Rom, Salome Zurabișulma, Veto Dado, Sarčevno Kodekši, Ukoemi Rebult, Slule Bebs Rom, Lis Mihaditac Itsleba, Cesko Staumš Domaristac Eurebi Sarčevis, Cesi, Salome Zurabișuli, Parlament Stava Zobs Rom, Cesko Staumš Domari Aircionara, Samotsta Teksmeti Aramed, minimum Othmotsda Atihmit. Ეს სოფო ბერიძე იყო. Ერთიანი ეროვნული გამოცდები დაიწყო პირველი გამოცდა ქართულ ენასა და ლიტერატურაში მიმდინარეობს. Წელს აბიტურიენტთა უპრეცედენტო რაოდენობაა რეგისტრირებული. Რა ხდება საგამოცდო ცენტრებში? Დეტალებს მანჩი გაბელია გვეტყვის. 2023 წელს 45000 მოზარდი იბრძვის სტუდენტის სტატუსის მოსაპოვებლად და ყველა მათგანისთვის გამოცდა ქართულ ენასა და ლიტერატურაში არის სავალდებულო. Პირველი დღის პირველი გამოცდა დასასრულს უახლოვდება. Მოზარდები ტოვებენ საგამოცდო ცენტრებს და ცნობილია თემები, რომელიც შესთავაზეს მათ საკუთარი ცოდნის გამოსავლენად. Პროგრამული ნაწილიდან მოვიდა აკაკი წერეთლის როსტომ რაჭის ერისთავი, ხოლო არაპროგრამულიდან შეთავაზებული იყო ვეფხის ტყაოსნის ერთ-ერთი პასაჟი, რომელიც ყველა ზე ხშირად განმეორებადი ნაწარმოებია ეროვნული გამოცდების ისტორიაში. Როგორც საგამოცდო ცენტრის ადმინისტრაცია აცხადებს, განსაკუთრებული გართულებები არც ერთ მუნიციპალიტეტში და არც ერთ საგამოცდო სივრცეში არ დაფიქსირებულა. Ამ კონკრეტულ ადგილას კი არ ყოფილა არც დაგვიანების შემთხვევა. Გადაწყვეტილი მქონდა პროგრამულად დამეწერა ვეფხის ტყაოსანი. Ხელი შემშლელი ფაქტორები არაფერი არ ყოფილა და წარმატებით ნორმალურად ჩაიარა გამოცდა. Პირველი გამოცდით მე ძალიან გამოყოფილი ვარ, მინდა აღვნიშნო. Მართლა ძალიან კარგი გარემო იყო სკოლაში. Აი, მართლა რასაცში და ყველაფერი მოგვაწოდეს. არც როგორ ვთქვათ, ასე ტემპერატურაზე არ იყო ქართულება არანაირი. Ну, მე ავირჩიე მეორე ტექსტი, ეს იყო აკაკი წერეთლის როსტომ ერისთავი. Პროგრამული ავირჩიე, მომივიდა შოთა რუსთაველის ვეფხის ტყაოსანი და ჩემი აზრი ძალიან მარტივია. Დასაწერად, თეზისი ძალიან ადვილი იყო. Საგამოცდო პროცესი 24-ე საგამოცდო ცენტრში შვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. Პირველი სესიის გამოცხადების სტატისტიკა ასეთია. Გამოცხადდა აბიტურიენტების 85%-ამდე. Გვაქვს დაგვიანების შემთხვევები, 5 დაგვიანების შემთხვევა როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში. Დანარჩენი იცით, რომ დღეს ქართული ენისა და ლიტერატურის და ოსური ენის გამოცდა მიმდინარეობს და ხვალაც და ზეგ დილითაც ქართული ენისა და ლიტერატურის გამოცდა იქნება. Შემდეგ ამ პროცესს უერთდებიან უკვე მასწავლებლები, მასწავლებლობის მსურველები 6 ივლისიდან. Შემდეგ კვირაში გრძელდება მათემატიკის გამოცდით. Წელს ყავს უპრეცედენტო რაოდენობის აბიტურიენტები, 45000 აბიტურიენტი დარეგისტრირდა და თითოეულ მათგანს მინდა წარმატება უსურვო. ჩვენმა გუნდმა ყველაფერი გააკეთა, რომ ყველა საგამოცდო ცენტრი არის სრულად გამართული, როგორც ინფრასტრუქტურულად, ასევე ტექნოლოგიურად, ტესტები ჩატვირთული არის, ყველანაირი გარემო შექმნილი, რომ აკადემიურად თავისუფალ გარემოში ყველა აბიტურიენტებმა წყნარად, მშვიდად გამოავლინოს ცოდნა და მიიღოს ის ქულები, რომელიც დარწმუნებული ვარ მათ ცხოვრებას შეცვლის. Პირველი სესია დასრულდება 9 საათში, მეორე სესიის რეგისტრაცია კი ჩანიშნულია 2 საათზე და ამის შემდეგ უკვე მომდევნო 3 საათის განმავლობაში მეორე ნაკადი გამოავლენ საკუთარ ცოდნას. ქართულ ენაში 2023 წელს 24 საგამოცდო ცენტრი არის ქვეყნის მასშტაბით გახსნილი, მათგან ახალი არის ამბროლაურის სივრცე, სადაც ამ წუთებშიც მიმდინარეობს გამოცდა ასევე ქართულ ენაში და როგორც ცნობილია პენიტენციურ დაწესებულებაშიც არის გახსნილი საგამოცდო ოთახი, სადაც 21 ადამიანი ავლენს საკუთარ ცოდნას. Დღეს დაიწყო ეროვნული გამოცდები და 26 ივლისს დასრულდება. Პირდაპირ ეთერში მანჩი გაბელია საუბრობდა. Აბიტურიენტებს წარმატებას უსურვებს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილმა განცხადება სოციალურ ქსელში გამოაქვეყნა.
ძირფასო აბიტურიენტებო, მინდა წარმატება გისურვოთ თითოეულ თქვენგანს ერთიანი ეროვნული გამოცდების ყველა ეტაპზე და თქვენ მიერ არჩეულ ახალი ცხოვრების გზაზე. დარწმუნებული ვარ თქვენს სათქმელსიტყვით ჩვენი ქვეყნის განვითარებასა და წინსვლაში და მიღებულ ცოდნასა და გამოცდილებას არ დაიშურებთ უკეთესი მომავლის შესაქმნელად. თანამედროვე მსოფლიოს ახალი გამოწვევისა და სულ უფრო პროგრესული მოთხოვნების პირობებში სწორედ თქვენნაირი ნიჭიერი შრომის მოყარე და მიზანდასახული ახალგაზრდობაა ჩვენი ქვეყნის იმედი. ჩვენი მხრივ საქართველოს მთავრობა მომავალში ძიზრუნებს რომ განათლების უკეთესი ხარისხის მიღების შესაძლებლობა და უსაფრთხო მომავალი შეგიქმნათ. საქართველოს რკინიგზის ინფორმაციით, სადგურ მარელისთან ჩამოწოლილი მეწყერისგან ლიანდაგები სრულად გაწმენდილია და აღდგენილია საკონტაქტო ქსელი. შესაბამისად, დღეს 17 საათიდან რკინიგზაზე მოძრაობა განახლდება, დღის მეორე ნახევარში შესრულდება თბილისი-ბათუმი, ბათუმი-თბილისი-ზუგდიდი, თბილისი და თბილისი-ფოთის რეისები. Am წუთებში ერგნეთში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში რიგით 113-ე შეხვედრა მიმდინარეობს. მხარეები გამყოფ ხაზთან წინა შეხვედრიდან დღემდე მომხდარ ინციდენტებს განიხილავენ. ქართული მხარე უკანონოდ დაკავებული მოქალაქეების უპირობო გათავისუფლებას მოითხოვს, იმსჯელებენ ჰუმანიტარულ საკითხებზეც. მთავარი აქცენტი გაკეთდება ოკუპირებულ ცხინვალში უკანონო პატიმრობაში მყოფი ჩვენი თანამემამულეების უპირობოდ გათავისუფლების საკითხზე. ასევე განვიხილავ წინა შეხვედრიდან დღემდე საოკუპაციო ხაზის გასწვრივ დაფიქსირებულ ყველა მნიშვნელოვან ინციდენტს. საუბარი გვექნება საოკუპაციო ხაზის გასწვრივ თავისუფალი გადაადგილების კუთხით არსებული პირობების გაუმჯობესების დაუფას. უკრაინაში ყველაზე ცხელ წერტილად ბახმუტის, ავდეევკისა, მარინკისა და ლიმანის მიმართულებები რჩება, სადაც ბოლო 24 საათის განმავლობაში 30-ზე მეტი შეტაკება მოხდა. უკრაინის თავდაცვის სამინისტროს განცხადებით, უკრაინულმა ძალებმა წინ წაწევა შეძლეს ბენდიანსკისა და მელიტოპოლის მიმართულებით. ოკუპანტები კი შეტევაზე სვატოვეს რაიონში გადავიდნენ. Ucrainis prezidenti Odessa-ში ჩავიდა, Volodymyr Zelensky Ucrainis samkhedro sazgvao zalebis khemzvanelobas shekhvda da mat profesiuli dghe miulotsa. Mogvianebit Ukrainis liderma khalakis ert-ert saavadmqoposhi dajrili samkhedroebi moinakhula. Ramdenime madgani ki sakhmtsipo ordenebit daajildoba. Vorog tochno. Pirlul rigshi ak imitom va rom profesiuli dghe miulotsa samkhedro sazgvao zalebis mebzolebs da madloba gadaukhadu mat simamatsisa da magari shedegebistvis. Teri vegar gvikarnakheb shav zghvashi tavis pirobebs. Male okupantebi shishit vegar tsqinims da vegar tsasovis sanapiroebs moakhlovdebian. Iseve rogorc dghes ver uakhlovdebian shishit shavi zghvis chven sanapiroebs. Რუსეთში კრასნოდარის მხარეში აფეთქება მოხდა. Რუსულ ტელეგრამ არხებზე გავრცელებული ინფორმაციით აფეთქება აეროდრომიდან 200 მეტრის დაშორებით მოხდა. Ერთ-ერთი ვერსიით საჰერო თავდაცვის სისტემამ ჩამოაგდო რაკეტა, რომლის სამიზნედ სამხედრო აეროდრომის ტერიტორიაზე მდებარე ალებადი ნივთიერებების საწყობი იყო. Რომის პაპის წარმომადგენლის კარდინალ მატეო ზუპის განცხადებით მოსკოვში მისი მისია ორიენტირებული იყო ჰუმანიტარულ საკითხებზე და არ მოიცავდა სამშვიდობო გეგმის განხილვას. ზუპი გასულ კვირას მოსკოვში ვიზიტისას პუტინის ერთ-ერთ მრჩეველს იური უშაკოვს და პატრიარქ კირილს შეხვდა. ივნისის დასაწყისში კი ის კიევში იმყოფებოდა, სადაც პრეზიდენტ ზელენსკისთან გამართა მოლაპარაკებები. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Სიახლეებს გაიცანით იმედი ნიუს ჩიზეც. Დროებით.